მოგესალმებით. Мы гахлавт Анна, да могмартавт вардисперис сивцидан. Ромелиц гахлавт ივნისა და ევროპადონა საქართველოს ერთობლივი პროექტი. Ეს гахлавт ეგრეთ წოდებული კომფორტის ზონა იმ ქალბატონებისთვის, რომლებიც დღეს ებრძვიან ძდუს კიბოს. Ჩვენთან მოსული ადამიანები იღებენ ფსიქოსოციალურ მხარდაჭერას და ცდილობთ ინფორმატიულობის გაზრდას მკურნალობის მეთოდებისა და მედიკამენტების შესახებ. Вардисперис сивцис маспинцлеби гахлаварт ჩვენ ყოფილი პაციენტები რომლებმაც გავიარეთ ეს რთული გზა და დღეს ვეხმარებით იმ ქალბატონებს რომლებიც ებრძვიან ამ ეტაპზე ებრძვიან ძუძუს კიბოს. Ჩვენი სივრცე გაიხსნა მარტში და მინდა სიამაყით გავაცხადო რომ მარტიდან დღემდე ფაქტობრივად 500-მდე ქალბატონს მოემსახურა ჩვენი სივრცე და მათთვის ძალიან დიდი საქმე გაკეთდა. Вардисперис сивцис гахлавт ჩემი 6 წლის ოცნება, ჩვენი 6 წლის ოცნება, რომელსაც ფრთები შეესხა ეივონის ძუძუს კიბოსთან ბრძოლის ფონდის წყალობით და უღრმესი მადლობა ეივონის თითოეულ წარმომადგენელს, რომელიც დაუღალავად შრომობს და წვლილი შეაქვს ფონდში, რომლის გარეშეც ეს ყველაფერი ვერ მოხდება და უღრმესი მადლობა ყველას. Დიდი მადლობა შენ, რომ ჩვენთან ერთად იბრძვი ძუძუს კიბოს წინააღმდეგ.